ყველა ჩვენ გასავლით. რაღაც გინდა ეგ ცინიზმი, რომ მღერი ხარ დიდო გონო, ანუ ის გინდა აბსურდული სტრიქონები გააგო. მილიონში რომ ერთია ვიცი ჩემი ლექსის წერა, ხოდა სწორედ იმედშია უკვდავების ტრფიალი. სკოლის მერხზე მუდამ ერთად იჯდა ლაღი გოგო ბიძი და უბოძა მათ უფალმა ერთმანეთის წრფობის ნიჭი. უბოძა და გაიხარა ორმა წრფელმა ნორჩმა გულმა დამაყად იწყო წისვლა ამ უპატრო სიყვარულს. დახარობდა ამოწრფელეს წრფიალებით ორი გონი, სიყვარულში მიფრინავდა უკვდავების ფაიტონი. მაგრამ ბედმა ვარდის კოკრებს გადაფურჩქნა არაცალა. მოავლინა ერთგულების მიწიერი გამოცანა. სამოდამოდ შეაჩერა ვაჟის გულში სიცხლი ცხელი, ქალიშვილს კი მოულინა ურთულესი განსაცდელი. დაიტანჯა მწუხარებით 14 წლის გოგოს გული, სამარემდე მიაცილა უკოცნელი სიყვარული. დაიტირა შავი ძაძით, მოუსველა გულზე მიწა. მისი წრფელი ჩრა-მჩახვარით შეაწვრწვნა დედამიწა. ვაჟის დედას იახლა და უთხრა ვარო თქვენი რძალი. და მიიღო ვაჟის დედამ ქალიშვილი პატარძალი. და ამის მერე სატრფო საფლავს არ ცილდება გოგო ქალი მარადიულ ერთგულების გლოვიარე დედოფალი. ზეციური სილამაზე სახეს ადევს ვაჟის გულზე, არც კი ფიქრობს სამუზეუმო მწუხარების დასასრულზე. ეფერება წმინდა საფლავს საცოდავი ტირის ყნესის მისი ცრემლის სიკავკავეს ვეღარ იტევს ჩემი რიგს. ვაჟის დედაც დასტრიალებს უბადლო რძალს მუდამ თავზე, არვინ არ ყავს მისი ფასი სიყვარულის პლანეტაზე. მოხიბლულა მისი ქცევით დედის გული მგლოვიარე სიგიჟემდე უყვარს რძალი ერთგულების მოტროფია. ამოწურა წლების რიცხვაც მიწიერმა დედა ქალმა, ამაყად და ღირსეულად დაიტირა ქვრივმა რძალმა. და მის მერე წლების რიცხვას ქალიშვილი ებრძვის მარტო, რაღად გინდა განაგდენ ამ სიტყვებს, რომ სხვა სიტყვები დაუმატო. კვლავ ერთგული არის სოვნის, კვლავ ერთგული არის ღვთისა, რაღარ გინდა არ იწამო ამ განგებ არჩეულისა. შენ კი ამბობ არ არსებობს უკვდავება დაგივალა. ჩემოულო ნუთუ, მაგრამ არასოდეს არ გინახავს. რატომ ცდილობ უკვდავ ხსოვნას, გაუჩინო შავი ბზარი, მილიონში ამ ერთისთვის ვერ გამოყავს თეთრი ბზარი. ის გმირები მოღალატე დაუღირსი სადამ ნახე, ნუთუ ერთი ღირსეული ქართველი ვერ გამონახე. რათუ ნახე ვერ გიცვნია, არ გცოდნია მისი ფასი, ნუთუ აღარ დაგიცვია წრფიალების სავსე თასი, ნუთუ მერის რომ ეკრფოდი სხვა წრფიალში გადაცვალე, ნუთუ ისიც მოგიკვდა და ვერ შეძენი გლოვა მისი, ნუთუ ემღერებ გაპოროტი, რომ შეგშურდა გლოვა სხვისი. ღირსეულს რომ მყვარებოდი, არ ყოფილხარ გალაქტიონ თურმე ღირსი. ისე როგორც უსაზღვრო ცვლილებების რიგთა წყობა, ერთგულება ღირსეული არაფრით არ ესაზღვრება. მაგრამ იქნებ გენიოსი ამ სიწმინდეს ვეღარ მიხვდა. ვეღარ მიხვდა რადგან ასე მსჯელოს მისი გონი, სულს უფსკრულში გადაჩეხოს უკვდავების ფაიტონი. დამიფაროს ღმერთმა, მაგრამ თუ წამართვა სატრფო სული, მის საფლავზე მეყოლება სიყვარული მიჯაჭვული. მეყოლება მიჯაჭვული სანამ ექნა სუნთქვის ნება. ასე მესმის გალაქტიონ მიწიერი მეცხოველე. წამოდე. დასასცემენ სცემენ იმ ქალს, ვინც დაამარცხა ბედი მწარე, სულ უბრალოდ მოწიწებით კუბოში სჭერს მესაფლავი. შეც და რაღაც მწარე ფიქრებს, ახლა შენებურად აღარ ეღიმება. ტირის ბიჭო მესაფლავე ტირის. ასე. ეახლება ქალი ედევს. ხომ იგიწვდეს მასთან სული უპასუხე ძმაკაცურად რა დატკინე ოქროს გული. უპასუხე რა თუ არ. არ გინდოდა ხელამდე ისი. და უთხარი რად იყავი უკვდავები თავად ღირსი. თავად ხედავ არ გაქვს ნება, რაც გიტქვია კვლავ იგითქვა. ვერასოდეს შეიწირავს წმინდა ტრფობა სამარის ქვა. მე კი გეტყვი, ცოტა არ იყოს გატოლება შენთან ლექსით არის ძნელი, მაგრამ კითხავ ძმაკაცურად, რად ერგუნე უკვდავების სავარძლი? წამოდი სავარძლიდან. ჩემომართვი ხელზე ხელი. არ ველოდი გალაქტიონო. უკვდავება გიახელე. ზორავარ ბიჭო კიკნაძე, უკვდავება გიახელე. ალიკა მაინც რა.